ჭირს მომეცი, ნაცო მომეცი, გავუშვათ ვინმე ბიჭი კაჭრეთით ამბასადორში. რაღაცა მასიამოვნოთ კაცებსაც. ვერ ვიტყოდი რა. თეიაშვილი! ბიჭი კაჭრეთში, ამბასადორში. მიყვება კიდე ვიღაც, ვინც უნდა. და? მინდა ძალიან. რაღაცნაირად უნდა გამოაცხადო. Tskaltubo Spa Resort ათამაშებს პრეზიდენტის საპრეზიდენტო ლუქს. ღმერთო ჩემო. სამჯერადი კვებით. ოთხი ვარსკვლავი. დანარჩენი უკვე თქვენზეა. მაშასე ვინ მოიგებს საპრეზიდენტო ლუქს Tskaltuboში? აკხარ, ალილუია! ეს შენ საპრეზიდენტო მამაკაცი გამოვიდა ფაქტობრივად. და რა დაგვრჩა?